2,000 years later. გამარჯობა, დღეს ჩვენ ვნახავთ ამ პოზიციას. სვლა არის თეთრების და უნდა მოვიგოთ თამაში. ხო, ნუ ვიდეოები დიდი ხანი რაც არ დამიდია, იმიტომ რომ სკოლა არის როგორც იცით და მეცადინეობ ხოლმე და აღარ მრჩება ვიდეოებზე დრო. მაგრამ ათიანებზე ვსწავლობ, რო იცოდეთ. და რა ვიცი რა, ეგ აღარ მიტოვებს ვიდეოების დროს და ეხა როგორც იქნა, მაქვს თავისუფალი დრო და შემიძლია ჩავწერო ვიდეო. კარგი, აი ამ პოზიციაზე შენ შეიძლება იფიქრო, რომ შეუძლებელი არისო რა. ზოგადად ეს ისეთია რა, დიდები, უფრო დიდებისთვის რა, დიდების რა, უფრო ძლიერი მოთამაშეებისთვის, აი 2000 რეიტინგიანებისთვის, ან 3000-იანი შეიძლება. აა 3000-იანი ბევრია. ხო, ნუ მოდი გეტყვით პასუხს, ვიდეო ვნახე და გეტყვით. პირველ რიგში გააკეთე ყალბი ჩანგარი, უწირავთ მხედარს. და როდესაც ის მოკლავს, ჩვენ კიდევ ერთ ყალბ ჩანგალს ვაკეთებთ, მაგასაც ვწირავთ. მერწმუნეთ, რომ მასე მოიგებთ. შეიძლება იფიქროთ, ბევრი შესაწირია, მაგრამ მოიგებთ. შემდეგ გააკეთე ეს ქიში პაიკით. ეტლით დაცული არის, ამიტომაც არ ინერვიულოთ, ვერ მოგიკლავენ. ეს უნდა გაწიროთ. და კიდევ ბოლო საფეხური. არა, ბოლო საფეხური არ არის ჯერ. ბოლოს წინა არის, რომელიც არის კიდევ ერთი ყალბი ჩანგალი მოვკლავთ და კუზ მოვკლათ? არა, მოდი შამათი იყოს. არ გვჭირდება ფიგურები, სხვა ფიგურები, უბრალოდ მეფე. კაი, დღეისათვის სულ ეს იყო, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. მე კიდე ამით დაგემშვიდობებით, ნახვამდის.